მოგესალმებით, გიბრუნდებით TP Talk Point-ის მორიგი ეპიზოდით, სადაც ჩვენი სტუმარი, TP-ის ტრენინგ მენეჯერი, აღმასრულებელი კოუჩი ნინო გვარამაძეა. გამარჯობა ნინო. პირველ რიგში მინდა გკითხო ის თუ როგორ მიხვედი ამ პოზიციამდე დღეს იკავებ შენ აღმასრულებელი კოუჩის პოზიციას, მანამდე მეიჯერელში რაც იგივე ყოფილ TP-ს ადრინდელი ვერსია სახელის, ყოფილ მეიჯერელში იყავი ტრენინგ მენეჯერი, ხო? და აქედან შემდეგ უკვე მიხვედი და TP-ის გლობალურ გუნდში ხარ უკვე აღმასრულებელი კოუჩი. რას ნიშნავს ეს, როგორ მიხვედი აქამდე და როგორია შენი ყოველდღიურობა, მოკლედ რომ მოგვიყვე. გამარჯობა ლაშა, მიხარია რომ შენთან ერთად დღეს ვისაუბრებთ ამ თემაზე და წამოვწევთ კიდევაც წინ როგორ ხდება ეს ჩვენს კომპანიაში, ხო? კომპანია შევუერთდი 7 წელიწად ნახევრის წინ და დავიწყე პირდაპირ ტრენინგ მენეჯერად მუშაობა, მყავდა ჩემი გუნდი, ვუძღვებოდი ამ გუნდს და ვახორციელებდით ტრენინგს, რომელიც ემსახურებოდა პროდუქტს, კლიენტის მიერ წამოწეულ თემებს და ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ტრენინგი დღეს შეიძლება გაცვეთილი ფრაზაა, მაგრამ მე ამას სწავლა განვითარებას და ზრდას დავარქმევდი. სხვადასხვა ტიპის სამუშაოებს ვაკეთებდით, ეს არ იყო მარტო ტექნიკური ცოდნა, ეს იყო კომუნიკაციის უნარი, ეს იყო ზრდის უნარი და მოკლედ ძალიან საინტერესო მოგზაურობა იყო მთლიანად ეს პერიოდი, რომელიც ტრენინგ მენეჯერობას შეეხებოდა. თან იცი რომ მენეჯერული პოზიცია კიდევ ცალკე უნარია და ცალკე დამატებითი პასუხისმგებლობა. მნიშვნელოვანია გუნდზე ზრუნვა, შენი გუნდის განვითარება და ასე შემდეგ და კიდევ ურთიერთობების დალაგება სხვა დეპარტამენტებთან, რომ ეს ყველაფერი ერთობლივად, გუნდურად კარგად გაკეთდეს და საბოლოოდ რაღაცა კარგ რეზულტატამდე მივიდეთ. დღეს ვარ აღმასრულებელი კოუჩი, როგორც შენ ახსენე. კოუჩინგი, ზრდა, განვითარება ეს ყველაფერი ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან და კომპანიამ გადაწყვიტა, რომ ყოლოდა ეს კოუჩების გუნდი. ერთ-ერთი ვარ ამ გუნდიდან, სულ 8 ვართ და ვემსახურებით მთლიანად ორგანიზაციას. შენც იცი, რომ ჩვენი ორგანიზაცია ძალიან ფართოა, ბევრი ფილიალი აქვს ამერიკაში, აზიაში, აფრიკაში და ასე შემდეგ. და აღმასრულებლებისთვის შემოტანილი არის ეს სერვისი, რასაც ჰქვია კოუჩინგი და უფრო დიდი სურათი რომ წარმოვიდგინოთ, ეს კოუჩინგი არის იმისთვის, რომ well-being-ი ორგანიზაციაში კარგად ჩამოყალიბდეს და მაშინ, როდესაც აღმასრულებელი, მოდი ასე ვთქვათ, მოწოდების სიმაღლეზეა, ეს ყველაფერი ქვემოთ ვრცელდება. და ამიტომ ამ ადამიანებთან მუშაობა კიდევ უფრო საინტერესო და კიდევ უფრო საპასუხისმგებლოა, ხო? არა ვიცი, მოკლედ ძალიან საინტერესო მოგზაურობაა ეს ყველაფერი. ამ ხრივ ძველი გამოცდილებას რო შევადაროთ შენი, მაგალითად იყო ერთ-ერთი პროგრამა TP, რაც იყო მაგათ მეიჯერელის ტრენინგ პროგრამა თანამშრომლების გადამზადებისთვის და იქაც როგორც მახსოვს, რამდენიმე, რა ვიცი, ასეულობით კურსდამთავრებულიც გვეყოლებოდა, იმიტომ რომ რამდენიმე წელი მიმდინარეობდა ეს პროგრამა. და იქაც ჰქონდა ეს ტრენერობის გამოცდილება. ამ ხრივ არის შენთვის ძალიან დიდი განსხვავება ლიდერებთან მუშაობაში, აღმასრულებელ პირებთან მუშაობასა და ესე ქვედარგოლის პოზიციაზე მყოფ თანამშრომელთან მუშაობას შორის. ანუ დიდი განსხვავება არის როგორც კოუჩისთვის, ტრენერისთვის. ძალიან საინტერესო კითხვა. მოკლედ ეს იყო ტალანტების განვითარების პროგრამა. და 70% ტრენინგებისას მე ვატარებდი და შედგებოდა ისეთი მოდულებისგან, როგორიც არის კომუნიკაციის უნარი, პრეზენტაციის უნარი, დარწმუნების უნარი, რა არის კოუჩინგი, მენტორინგი, მათ შორის ამასაც სწავლობდნენ ეს ადამიანები და განსხვავება რას დავარქვენ, ვიცი რომ ამ ადამიანებს ჯერ არ აქვთ გამოცდილება ეს ყველაფერი როგორ უნდა შეასრულონ. ამიტომ ჯერ სწავლობდნენ ზოგადად რა არის ეს ყველაფერი, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი და რისთვის გამოიყენებდნენ ამ უნარებს სამომავლოდ, ხო? ახლა ამას თუ ლიდერის კუთხით შევხედავთ, ლიდერმა რომელიც აღმასრულებელ პოზიციაზე მოდის ადამიანი, მან ეს თეორიულად და პრაქტიკულადაც უნდა იცოდეს რა არის. უბრალოდ ლიდერი უყურებს
სხვანაირად ამ პროცესს. მე ამას როგორ ვაკეთებ, რა შედეგებს ვიღებ და კიდევ რა შემიძლია რომ უკეთესად გავაკეთო, რომ უფრო წინ წავიდე, ხო? უფრო დიდი სურათით უყურებენ ლიდერები და აღმასრულებლები და დამწყებები ამას სწავლობენ, რომ როგორ უნდა გააკეთონ. და ძალიან საინტერესო არის რა კუთხით იცი რომ ლიდერები უკვე გამოცდილები არიან, თქვათ რუტინულად საქმეებში ჩაფლულები არიან და თითქოს ეს იციან, ბევრ რაღაცას აკეთებენ. ეს ადამიანები, რომლებიც ჯერ აი ამ მორევში არ არიან შესულები, ხო და სწავლობენ, ხანდახან უფრო კრეატიულები არიან. უფრო ისეთი ხედვა და იდეა შეიძლება განავითარონ, რომ აი თვალები გაგიფართოვდება და იფიქრებ, რომ აი კი მართალია ეს თან ხო ესე მარტივია და ეს მე როგორ არ მიფიქრი. ასე რომ აი ორივე მხარეს მე ცალ-ცალკეც არ გავყოფდი, მაინც ერთიან ჭრილში გავაერთიანებდი, იმიტომ რომ ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ, ერთმანეთი გავზარდოთ, გავაძლიეროთ და ამიტომ ერთად მუშაობა მნიშვნელოვანია, ოღონდ თავარია ყველა დიაპაზონი დავინახოთ. ანუ სისტემურად თხოვო ლიდერს რომ ამას შეხედოს და ასევე ასწავლო ადამიანებს ის რომ ამ ყველაფერს სისტემურად შეხედონ. ასევე საინტერესო ახლა გამიშთა ესეთი აზრი და უნდა გკითხო რომ დაახლოების მიპასუხე რაღაც მხრივ, მაგრამ აი რომელთან მუშაობა, რომელ ჯგუფთან მუშაობა უფრო კომფორტულია და რომელი უფრო მოგყვება, ეგ მაინტერესებს რა, იმიტომ რომ მაინც ახლა კოუჩინგის და ტრეინინგის პრაქტიკა ხო ადაპტაციასთან არის დაკავშირებული რაღაც ცვლილებასთან ხო და ამ მხრივ რომელი უფრო დამყოლია, ასე ვთქვათ რა, როგორც პრაქტიკაში. თუ არის განსხვავება, რა თქმა უნდა. ესე კაფიო განსხვავებას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ვართ ადამიანები და საბოლოო ჯამში ხდება ის, რომ ყველას გვინდა განვითარება, ყველას გვინდა წინსვლა და ყველას გვინდა რომ აი ეს გზა ან სამსახურში რა პროცესებიც ხდება, ეს იყოს მკაფიო და ნათელი, ხო? ამიტომ მიზნები ერთი გვაქვს და აქ ერთი რამ უნდა ვთქვა, რომ ტრენინგის სხვა პროცესია, კოუჩინგის სხვა პროცესია. კოუჩინგზე საერთოდ სხვა ეპიზოდი შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ გავიგოთ ზოგადად ეს რა არის, ხო? ტრენინგის დროს ასწავლი, რჩევებს აძლევ, კოლაბორაცია მიდის უფრო იმ კუთხით, რომ რაღაცაზე თანხმდები, მსჯელობ, საწინააღმდეგო აზრებია. კოუჩინგის დროს რჩევების მიცემა არ ხდება. შენ ერგები მთლიანად კლიენტს და მიყვები მის პროცესს და არანაირი შენი მხრიდან არანაირი აზრის გაზიარება არ ხდება, ხო? ეხმარები კლიენტს, რომ მან აღმოაჩინოს საკუთარი ზრდა, საკუთარი პოტენციალი და აიღოს პასუხისმგებლობა სამომავლო მოქმედებაზე. ანუ სხვადასხვა მოგზაურობაა, მოდი ასე ვთქვათ. გასაგები. ხო, კი. ნუ იდეაში ლოგიკურია და მივხვდი ზუსტად რასაც გულისხმობ. ამ მხრივ, როდესაც ლიდერებთან მუშაობ, მაგალითად, ჯერ ხო ალბათ გჭირდება რომ გაიცნო რაღაც მხრივ ეს ადამიანები, მათი რაღაც ეს ანუ პიროვნულადაც გაიგო თვისებები, აზროვნება, მაინც მენტალიტეტი და ასე შემდეგ და ამ მხრივ როგორც ვიცი, ერთ-ერთი რითაც იწყებთ ხოლმე და პირველად გავიგი არის brain profile debrief. brain profiling-ი არის ქართულად როგორ დავარქვათ რაღაცა twin-ის ან რაღაც მენტალიტეტის გაშიფრვა ან რაღაც მსგავსი. როგორია შენი გონებრივი მოწყობა? ხო, გონებრივი მოწყობა როგორია და ამას აკეთებთ სანამ უშუალოდ კოუჩინგის პროცესს დაიწყებთ, ხო, ლიდერებთან როგორც ვიცი. ეს რას ნიშნავს, რა ხდება ზოგადად რო გითხრა, ორი სიტყვით ამაზეც რომ მოგვიყვე. საინტერესო ინსტრუმენტია ეს და ესეც არის პროცესის ნაწილი, ხო? კომპანიამ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო, რომ ეს სერვისები დაენერგა ორგანიზაციაში და რას გულისხმობს ეს ყველაფერი. აღმასრულებლები, რომლებიც შემდგომ აგრძელებენ კოუჩინგს, წინაპირობა არის ესეთი, რომ გადიხარ კითხვარს, მოდი ასე ვთქვათ, ტესტს, სადაც ტესტის შედეგად შენ იღებ შენი გონებრივი მოწყობილობის დაახლოებით სურათს, ხო? და ეს რატომ არის კარგი? კარგი არის თვითონ ადამიანისთვის, რომ დაინახოს დღეს სად არის, რა უნარები აქვს ძლიერი და კიდევ რისი გაძლიერება შეუძლია, უნარების კუთხით, ხედვის კუთხით, ურთიერთობების კუთხით. და მერე უკვე გადაწყვეტილება მასზეა, ხო? სად ხედავს განვითარების პოტენციალს.
სათხედავს მაგალითად gaps და გადაწყვეტს რომ აი კონკრეტულად აი ამ საკითხზე იმუშაოს. მაგრამ coaching-ი როდესაც მოსდევს ამას, არ არის აუცილებელი რომ აი ამ პროფილიდან რაღაც თემა წამოიღოს. არ არის აუცილებელი, ნებისმიერი თემა მოაქვს ადამიანს coaching-ზე, რაც მისი სურვილია, თუმცა აი ეს ეხმარება. აი ესეთი შედარება რო გავაკეთოთ, ხო? სარკეში ვიხედებით, ცოტა უფრო სხვა რაკურსით დავინახავ ჩემ თავს, გავაკეთებ აღმოჩენებს და მე უკვე ჩემი გადაწყვეტილება უფრო კარგად როგორ გამოვიყურებოდე და უფრო წარმატებულად როგორ წარსდგე ჩემი გუნდის, საზოგადოების, მეგობრების წინაშე თუ ჩემი საკუთარი თავის წინაშე. და შენ როგორც coach ეს ინფორმაცია გეხმარება რომ განსაზღვრო ამ ადამიანთან როგორ იმუშავებ ინდივიდუალურად? ეს ინფორმაცია ჩვენ გვეხმარება დისკუსიის დროს, როდესაც კონკრეტულად ამ მონაცემებს განვიხილავთ ხოლმე. ხო? და ეს მაძლევს რა თქმა უნდა იმის საშუალებას, რომ დავინახო ადამიანის ინტერესი, დავინახო როგორ მეტნაკლებად როგორ მუშაობს მისი გონება, პატერნები რა არის, თორემ ვერც ერთ ადამიანს ჩვენ ჩარჩოში ვერ ჩავსვათ. ვერ ვეტყვით რომ შენ ხარ აი ასეთი და დამთავრდა. არა. აქ მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ პატერნებს ხედავ და ამ პატერნებზე დაყრდნობით მე უკვე ფიქრობ შენი უკეთესი ვერსია როგორ გამოიყვანო ამ ყველაფრიდან, ხო? და ეს არ არის იარლიკი კიდე ამისი თქმა მინდა. ეს იცვლება ჩვენი, რა ვიცი, ცხოვრებაში ხო გვეცვლება პრიორიტეტები, ვიზრდებით, მიდგომები გვეცვლება და ამიტომ დღეს რომ ვაკეთებ ამ brain profile-ის ანალიზს, 7-8 თვეში მე რომ გავაკეთო, შეიძლება სხვა სურათი მივიღო, იმიტომ რომ მე გავიზარდე, წინ წავედი, ან უკან წავედი და აბსოლუტურად სხვა ინტერესები მაქვს. და რა განზომილებებს ზომავს ძირითადად ან რა მიმართულებებს აფასებს, ანუ შეგვიძლია რაღაც კატეგორიებად დაიყოს? მე ამას დავარქმევდი, რომ ეს ზომავს ემოციურ ინტელექტს. და მეც ემოციური ინტელექტის coach-ი ვარ. ასეთი სერტიფიცირება მაქვს გავლილი და ეს კითხვა არის, რომელიც შენს გონებას ასე თუ ისე შეისწავლის, დაფუძნებული არის ემოციურ ინტელექტზე და იმ უნარებზე, რაც ჩვენ გვჭირდება, რომ განვივითაროთ ემოციური ინტელექტი. აი, რამდენიმე კითხვას დაგისვამ თუ? კი, უნდა მეკითხა. უნდა გეკითხა. შეგვიძლია თუ არა რაღაცა მოკლე რაღაც ვარიანტი demo ვერსია გავაკეთოთ. ხო, მოდი აი რამდენიმე კითხვას დაგისვამ, რომ კიდევ უფრო ნათლად წარმოიდგინო რა სურათი შეიძლება მიიღო. წარმოიდგინე, რომ 3 ნაწილისაგან შედგები. პირველი არის ფოკუსი, ანუ რამდენად კარგად იცნობ შენ თავს. და აქ უკვე ისეთი ატრიბუტები შედის, ანუ ისეთი კითხვები შედის ამ ნაწილში, რომელიც გამოავლენს აი მაგალითად, ოთახში რომ შედიხარ. პირველი, საით მიდის შენი ყურადღება, რამდენი სკამია, როგორ არის ოთახი მოწყობილი, რამდენი ადამიანი დაეტევა, თუ როგორი აურა, რა ამბიენსია ამ ოთახში. ძირითადად აურა და აი რო შევდივარ ოთახში, ზოგჯერ შეიძლება ცუდად ვიგრძნო თავი, იმიტომ რომ რაღაცნაირი ატმოსფერო იყოს, განლაგება იყოს რაღაცნაირი ისეთი, რომ აი ზოგჯერ ყოფილა რომ შევსვა ოთახებში და თავბრუს დამხვევია, იმიტომ რომ რაღაცა ვერ არის რიგზე რა, თითქოს ამ ოთახში რაღაც არ მომწონს, მაგრამ რაღაც მე ვაბრალებდი ხოლმე აურა, ატმოსფერო, რაღაცა წნევა, ესეთი რაღაცების კომბინაციას. რამდენად გადატვირთულია ოთახი, განლაგებები, თუნდაც ხო ავეჯის გააჩნიასაც შედიხარ. ანუ უფრო ემოციურისკენ მიდიხარ? კი. ხო. აი ეს ფოკუსაც ჩვენი ტვინი აკეთებს ისე რომ მიდის რაციონალური მონაცემებისაკენ და ემოციური მონაცემებისაკენ. ხო და ჩვენი მიზანი არის რომ რაღაცნაირად დაბალანსდეს ეს. თუ მე ძალიან რაციონალური ვარ და ემოციები გამომრჩა, ურთიერთობებში ესეთი კარგი ვერ ვიქნები. საკუთარ თავსაც ვერ შევიცნობ კარგად, იმიტომ რომ ემოცია არის ძალიან დიდი მონაცემი. რომლის ანალიტიკა ჩვენ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ და ამ ანალიტიკაზე დაყრდნობით დასკვნები გამოვიდა. მეორე უკიდურესობაში თუ ვარ რომ მარტო ემოციებზე ვფიქრობ და მარტო ემოციებს აღვიქვამ, მაშინ ეს რაციონალური მონაცემები გამომრჩება და რამდენად მართებულია ეს ყველაფერი.
მოკლედ პირველი ნაწილი არის ეს, რომ რამდენად კარგად ვიცნობ ჩემ თავს იმ კუთხით, რომ რამოდენ კარგად ვაცნობიერებ, რა მემართება, რა ემოცია მომდის, შემიძლია თუ არა ამ ყველაფრის წაკითხვა რაციონალურადაც და ემოციურადაც. აი ეს პირველი ნაწილი ეს არის. საინტერესო. და კიდევ მოდი ახლა მეორე ნაწილი. მეორე ნაწილი იკვლევს თუ როგორ ვიღებ მე გადაწყვეტილებას და აი ხა რომ დაფიქრდე. რამდენად სწრაფად იღებ გადაწყვეტილებას, რამდენად ტოლერანტული ხარ რისკების მიმართ და რამდენად ეყრდნობი ხოლმე აი gut feelings, რასაც ეძახ, აი გულმა მიგრძნო რა, ინტუიცია მიკარნახა და აი ახლა ასე უნდა მოვიქცე. საით მიდიხარ? პირველ და მეორე ნაწილში დეშ გადაწყვეტილებს და რისკებთან ცოტა ფრთხილად ვარ. ადრე მით უმეტეს უფრო ფრთხილად ვიყავი, ეხლა ნელ-ნელა უფრო მეტად რისკს დაუმეგობრდი, ასე თუ ისე, უფრო მეტად ვდგავ რაღაც ნაბიჯებს არისკოს. გადაწყვეტილებების მიღებაც ცოტა უფრო დავაჩქარე, მაგრამ აი ეს ინტუიციას და იმს რაც შეეხება, მაგას ვეყრდნობი თითქმის 100%-ით, იმიტომ რომ განსაკუთრებით თუ რაღაცა არ უნდა გავაკეთო, ძალიან ისეთი შეგრძნება მაქვს ხოლმე რა. აი, რამდენჯერაც გამიკეთებია ეგეთ დროს, მაინც ის რაღაცა ყოველთვის ცუდად დასრულებაა მინანია, ამიტომ ვისწავლე ჭკუა. მაგას დაუჯერო ხოლმე რა. ამიტომ კი ვეყრდნობი მაგას. გასაგები, ესე იგი ადამიანი, რომელიც კარგად იცნობს საკუთარ თავს, აი პირველ ნაწილში, რო აცნობიერებს რა ემართება, რა ემოცია მოდის, სხეული რა სიგნალს ეუბნება, რა არის ეს ემოცია, ამაზე დაფიქრება და ამის ანალიზი თუ შეუძლია, მე უკვე შესაბამისად იღებს გადაწყვეტილებას. ხო, აი შენ თქვი, რომ 100%-ით ვეყრდნობი ინტუიციას, თუმცა ანალიტიკაც მიყვარს. ხო, ეს ოქროს შუალედია. ძალიან კარგია. რაღაც მხრივ ცხოვრებაში მგონი ყველაფერში მაგის დაჭერას ვცდილობ და ბალანსია. ზოგჯერ მაგიტომაც იყო ხოლმე ის გადაწყვეტილებები ცოტა ნელი, ეს რისკი, იმიტომ რომ რაღაცა ის ოქროს შუალედში ხო ცოტა სიფრთხილე და ის ერთსაც ჭდება ხო კომფორტი, სიფრთხილე რაღაცა ესეთი მყარი არჩევანი რა და მაგრამ ზოგჯერ ყოველთვის მარტივი არ არის რომ მიხვიდე მაგ ოქროს შუალედამდე. კი, ნამდვილად არ არის და ამას გვაძლევს ჩვენ ემოციური მოწიფულობა. ანუ ემოციური ინტელექტი, რო დროთა განმავლობაში იზრდება ჩვენთან ერთად, თუ ჩვენ ეს გვინდა, რა თქმა უნდა, ამას უფრო კარგად ვხედავთ, ხო? და აი აქ მნიშვნელოვანი რა არის? შენ თქვი, რომ ბალანსს ვეძებ. თუ მე ძალიან ანალიტიკისკენ ვარ მიდრეკილი და რისკებს არ ვიღებ, აი დღევანდელ სამყაროში, მით უმეტეს ამ ტექნოლოგიურ სამყაროში, როგორ წარმოგიდგენია ეს ამბავი? დღეს ძალიან რთულია რა, მით უმეტეს ეგ ხო პროფესიების ამბავიც არის. ვინ როგორ ფიქრობს, ვინ როგორ რამდენად ანალიტიკური არის, ვიდრე აქეთ მეორე მხარეს რა, იმიტომ რომ თუ დღეს ალბათ ყველაფრის გათვლა ასე თუ ისე შეგიძლია ინფორმაცია იმდენი გვაქვს, რომ რაღაცა ყველაფერს ხედავ რა შეიძლება მოყვეს და ჩვენი ტვინი გვინდა თუ არა მიდის, ხო, ამ ანალიზისკენ, საფრთხეების ანალიზი, რისკების ანალიზი და ანუ იდეაში ხშირად თავსაც ვიკავებთ ხოლმე რა ამის გამო, იმიტომ რომ ზედმეტად ბევრ ამას უფიქრდებით და ვაანალიზებთ არა? კარგი, მაშინ ესე შემოგიბრუნებ კითხვას. ზედმეტად როდესაც ფიქრობ და ბევრს აანალიზებ. და ამ დროს emergency სიტუაცია, სტრესული სიტუაცია უნდა მივიღოთ სწრაფად გადაწყვეტილება. ეს რამდენად გარგებს? მაგ დროს შერდებ, მაგ დროს არ ვაანალიზებ, არა. მაგ დროს გაგრას ინტუიციას უფრო ვეყრდნობი ხოლმე, ან იმ დროს რა მონაცემებიც მაქვს, ასე თქვა, არსებული, რაც არის საფუძველზე ჩემი გადაწყვეტილება მივიღო, იმ მომენტში იმ მონაცემებს ვეყრდნობი რა და არ ვფიქრობ იმაზე, რომ ეხლა რაღაცა ის თუ გაუმაზე, ეს თუ გამომრჩა, რა მე რაღაცა და ეგ იმიტომ რომ გვაფერხებს ხოლმე გადაწყვეტილებებშიც. აი ეს მეორე ნაწილი, გადაწყვეტილების მიღების ნაწილი, ძალიან ბევრი ატრიბუტისგან შედგება, რა თქმა უნდა, ახლა ამის ჩაშლის დრო არ არის და მთავარი იდეა არის ის, რომ დავაკვირდეთ, როდესაც მე გადაწყვეტილება უნდა მივიღო, როდესაც მე ვდგავარ გამოწვევის წინაშე, საით მივდივარ, ძალიან ბევრს ვფიქრობ და დავბუქსავდი და ვირიდებ რისკის აღებას, თუ პირიქით იმდენად სწრაფად რისკზე წავედი და ისეთი ნახტომი გავაკეთე, რომ ეს წარმოუდგენელი იყო, საერთოდ არაფერი არ გავაანალიზე. ნუ აქაც ბალანსი არის, ხო, როგორც ჩვენ თქვი, საჭირო და ცხოვრება ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანია. არასდროს არ იცი
როდის რა ამართლებს, მაგრამ თუ ოდნავ დაფიქრდები, რაღაცას დაიჭერ ხელში. ხანდახან პირდაპირ რისკზე გვიწევს ადამიანებს წასვლა, მაგრამ ისეთ ორგანიზაციაში, სადაც ჩვენ მუშაობთ და ასეთ ბიზნესში, კი, უნდა ვიყოთ სწრაფები, თუმცა ჩვენ იმდენი ინსტრუმენტი გვაქვს, რაზე დაყრდნობიცად შეგვიძლია, რომ სწრაფად მივიღოთ გადაწყვეტილება და არ ჩამოვჩეთ ბაზარზე და ფეხი ავუწყოთ იმ პროგრესს, რაც ასე სწრაფად მიდის, რომ შეგვიძლია მეგონიას გავაკეთოთ. მონაცემებზე დაფუძნებული გადაწყვეტილებების ეპოქაში ვცხოვრობთ და ის რაც თავიდან აღნიშნე, რომ ეს იცვლება ეს brain profiling, ეს ზუსტად ეხა ჩემ თავზე დავფიქრდი, იმიტომ რომ ადრე ზუსტად ეგეთ დროს ბუქსაობდი ხოლმე გადაწყვეტილებების მიღების დროს, ეხლა უკვე ბოლო წლებია აღარ და ეგ მიმართულება შეიცვალა ნამდვილად ჩემ. ძალიან თუ ჩავუღრმავდებით, შეგვიძლია სადღაც უკვე პასუხებიც ვიპოვოთ, ანუ რა მაჩერებდა, რატომ ვბუქსაობდი, აქ შეიძლება იყოს წარუმატებლობის შიში, შეიძლება იყოს რომ რაღაც კომპეტენცია მაკლია და სხვა რა სიტყვის ჩემზე, აი ამ ასეთი რაღაცის შიშიც, ხო? ეს კიდე ცალკე კვლევის საგანია და როდესაც ამ პროფაილს განვიხილავთ ხოლმე, რა თქმა უნდა, ესენიც ამოდის. და აცნობიერებენ ადამიანები, რა იყო მიზეზი იმისა, რომ მე ძალიან ბევრი ვიფიქრე და პროკრასტინაციაში გადავარდი, ან პირდაპირ გაუცნობიერებელ რისკზე წავედი და რატო დამემართა ეს, ხო? ზედმეტი არც ის ვარ გადააცე. კი, გეთანხმები რომ არ ვარ. ეს მეორე ნაწილი. კიდე არა ეს. და მესამე ნაწილი არის რა არის ჩემი დრაივი? ანუ საიდან ვიღებ მე ენერგიას? და აი ამ ნაწილში ესეთი კითხვა მაქვს მაგალითად. შენ როდის გრძნობ თავს, რომ ხარ ენერგიული, ენთუზიაზით სავსე, როდესაც აი აქ და ახლა ხარ და სულ რაღაცას აკეთებ, თუ მომავალში ყურები და აი დიდ სურათს, ინსპირაციას, vision mission რაც არის, ხო? აი, როდესაც ამაზე ფიქრობ, აბა, როგორ მოდის შენი ენერგია და საიდან? ძალიან რთული კითხვა არის, იმიტომ რომ ენერგიის წყარო ეგ არის ზუსტად რა, ანუ ის გრძელვადიანი მიზნების აი რაღაცა მიზანი ხარ, რომ ჩამომიყალიბებია ჩემთვის, რომ დამისახავს რაღაცა მიზანი რა. მაგ დროს მიმიღია ძალიან დავმუხტულვარ დიდი ენერგიით და შთაგონებით და აი სურვილი გამჩენია, რომ უკვე ვიცი რა, რისთვის უნდა ვიბრძოლო და მანდედან მოდის შემდეგ. მაგრამ ასევე ის ახლა აქ და ახლა ყოფნა ზუსტად იმ მიზნისთვის ბრძოლა არის და მაგიტო მაგორის განსხვავება ეხლა მიჭირს ესე. მაგრამ ალბათ ხო წყარო ის არის და ეს მაგ ენერგიას მაგზელე ან რა ვიცი მუხტავს პერიოდულად კიდე და უფრო თან რაც უფრო შედეგებს ვაღწევ, მით უფრო მეტად მით უფრო იზრდება ეგ ენერგიაც რა. საინტერესო. თუ დავკარგე ხოლმე, მე ისევ იმ გზელვადიან მიზანს უბრუნდები ხოლმე. გასაგები. ყველა ადამიანი ინდივიდუალურია, ხო? აი, მე მაგალითად ენერგია მომდის კეთების დროს. აი, სულ რო რაღაცას ვაკეთებ, რაღაცას ტრენინგ მოდულს ვქმნი, რაღაც ახალ საერთოდ წიგნს ვკითხულობ და ვიცი რომ პოდკასტ ჩავწერ მე ამ წიგნზე. აი, მუდმივად მოძრაობაში რომ ვარ, აი, ეს არის ჩემი ენერგიის წყარო. თუმცა ერთ ისტორიას გაგიზიარებ ჩემი გამოცდილებიდან. მე ვარ ესეთი ტიპაჟი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყველა ასეთია, ხო? და მით უმეტეს უნდა გაითვალისწინო, როგორი ხარ, მაშინ, როდესაც შენ გყავს გუნდი. იმიტომ რომ ერთხელ მივიღე ჩემი გუნდის წევრისგან ასეთი უკავშირი, რომ შენ გიყვარს, რომ ყოველთვის რაღაცას აკეთებ და მე არ ვარ ესეთი ტიპი. მინდა რომ ჩავისუნთქო, დავფიქრდე, რატომ ვაკეთებ, გავაანალიზო და აი მერე გავაკეთე. და აი მად მივხვდი რომ კი, მე ასეთი ვარ, მაგრამ როდესაც გუნდთან გაქვს საქმე და თანამშრომლობაზე არის აქ საუბარი, ხანდახან უნდა ჩაისუნთქო და დაფიქრდე, რომ იქნებ სხვას სჭირდება რომ შეახსენო ის დიდი ხედვა, მისია, მიზანი. აი აქაც ბალანსია შენ რასაც ამბობ რა. იქ რა ის უფრო თითქოს უფრო мотиваციის ამბავი არის გრძელვადიანი ის, მაგრამ რეალურ ენერგიას უფრო ალბათ ის გაძლევს, რომ ეხლა აკეთებ და აი რაც შედეგს წინ პროგრესი. ხო, პრინციპში ეგ არის რა, ჩემთვისაც ეგ პროგრესის შეგრძნება არის, რომ რაღაცას ვაკეთებ, იმ მიზნისკენაც წინ მივდივარ და ეს პროცესიც ცალსახად ენერგიას გაძლევს რა. ეხლა ეგეც ძალიან ჩემი თავი გამახსენდა რომ ვამბობდი რომ ეხლა რო ვაკეთებ და იდეებიც რომ მომდის, აი თუნდაც ის წიგნის წაკითხვის დროს ან პოდკასტ რო უსმენ მე რაღაც იდეა რომ მომიო რომ ეხლა ეს უნდა გავაკეთო,
ეგეც ძალიან დიდი ეს არის რა, მუხტი ხო და მე პირადად სისავსის შეგრძნება მაქვს ხოლმე, როდესაც ხედავ რომ ვაკეთებ და ამას ნაყოფი აქვს. რა თქმა უნდა, გრძელვადიანზეც მაქვს ნაფიქრი. თუმცა ჩემთვის ეს მუშაობს, მაგრამ ალბათ ყავს ესეთი მეგობრები, რომლებიც აი სუწინი ყურებიან, მომავლის გეგმებს აწყობენ და აი იქ თუ დარჩი ცოტა საშიშია, მე აქტივობაზე აღარ გადადიხარ. აქ უკვე იკარგებიან. აი აქ უკვე იკარგებიან და როდესაც შენი თავი იცი და შენი გუნდის წევრების ეს პროფილები იცი, ერთს გამოიყენებ იმისთვის, რომ ინსპირაცია მისცეს, ერთს გამოიყენებ იმისთვის, რომ აი სულ აკეთოს და ეს ხალხი აიყოლიოს, ხო? ანუ ძალიან კარგი ამბავია ეს, როდესაც შეგიძლია შენ თავს აი ზუმ-აუთი გააკეთო, სხვა თვალით შეხედო და აი ამის საშუალებას გაძლევს ეს brain brief profile, მოდი ესე ვთქვა. ბევრი ინსტრუმენტი არსებობს, ახლა აღარ ჩამოვთვლი ბაზარზე და ეს რაც კომპანიამ გადაწყვიტა რომ დაანერგოს, გაუზიაროს აღმასრულებლებს იმისათვის რომ საკუთარი თავი უკეთ შეიცნონ, მე ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან კარგი რაღაც არის აშკარად. და ეხა სამუშაოს რო გადმოვხედე ჩემთვისაც ეხა აი თუ არ ვიცი ხედვა კომპანიის ან მენეჯმენტის აი სად მივდივართ რისთვის რას ვაკეთებთ უკვე მან ის რაღაცა ის მუხტი იკარგება რა მიუხედავად იმისა რომ ეხლა შეიძლება ფაფხურობთ რაღაცებს საქმეებს ვაკეთებთ ის მაინც უნდა ვიცოდე რა ჩემთვის ეგრე და აი ლიდერებში ამ მხრივ იკვეთება რაღაც რამე ისეთი ტენდენციები რაც ახასიათებს ლიდერებისთვის დამახასიათებელია თუ აქაც ძალიან ინდივიდუალური არის კი, ინდივიდუალურია, იცი, არ მინდა ისე გამომივიდეს, რომ ვიღაცას რაღაც იარლიყი მივაწეპოთ. თუმცა, აი, ხანდახან რა იკვეთება, იცი, ლიდერებში, რომ აი ეს პირველი ნაწილი, ფოკუსის ნაწილი, ეს მარტო ჩემი ემოციების წაკითხვა არ არის. როდესაც შენ ემოციებს კარგად ფლობ და კითხულობ, ხო? შენ შეგიძლია სხვისი ემოციებიც დაინახო. და სიტყვებს მიღმა, რას გრძნობენ ეს ადამიანები, ეს კარგად შეაფასო და ლიდერისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თვისება. და დღეს, როდესაც სტრესულ გარემოში ვართ, ხო, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად ბევრი ცვლილება ხდება. იმ ხალა პასუხისმგებლობები აქვთ ლიდერებს, რომ ხშირად ჩაკარგულები არიან რუტინაში, რაციონალურად მიდის თავიდან ბოლომდე აზროვნება და აი აქ ცოტა ფიქრი რომ გავაანალიზო ჩემი ემოცია, ჩემი გუნდის ემოცია, აი აქ ცოტა მეტი დაფიქრება მართებთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი აუმჯობესებს ნდობას. ეს ყველაფერი აუმჯობესებს ურთიერთობას, პატივისცემას და ადამიანები მშვიდად გრძნობენ თავს და 7 თანამშრომელი როგორი საქმის გამკეთებელია, კი იცი. კარგი გაკეთებული საქმე, რამდენი შემოსავლის მომტანია, ესეც ყველამ კარგად ვიცით, ხო? და ეს ემოციური ინტელექტი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ჩვენს ცხოვრებაში. მე აზრით, ქარიზმატულობასთანაც არის კავშირი ის, რაც თქვი ზუსტად. და აი ამ ყველაფერს ეხლა ზუსტად ემოციური ინტელექტი ახსენე და აი ამ რაც ვისაუბრეთ აქამდე, ამას როგორ ვაკავშირებთ ემოციურ ინტელექტთან? ნუ ბმა აშკარად არის ცალსახად, თუმცა ეს განზომილებები და ასე შემდეგ როგორ? ეფუძნება ეს ყველაფერი ემოციური ინტელექტს. ანუ პირველი რომ შევიცნო ჩემი თავი, ემოციური ინტელექტის ფუნდამენტია, რამდენად შემიძლია ამოვიცნო ჩემი თავი, შევიცნო ჩემი ემოციები, ეს მაძლევს იმის საშუალებას, რომ აი მაგალითად, ჩემი წარუმატებლობის შესახებ ძალიან თამამად მოვყვები. გავიცინებ, გაგაცინებ. იმიტომ რომ ვიცი, რაგან ვიცადე, რა გამოვიარე, ამან რა მომიტანა და უკვე სხვანაირად ვუყურებ, ხო? აი გახსნილი ვარ. ისიც რომ ჩემი პიროვნების განსაზღვრელი არ არის ეს წარუმატებლობა. კი, არ არის. და აი მეორე ნაწილი, როდესაც გადაწყვეტილებაზე მიდგება საქმე, მე თუ გავაცნობიერე ეს მდგომარეობა გადაწყვეტილებას მარტივადაც ვიღებ და უფრო გონივრულს ვიღებ. აი მაგალითად, არ შემისრულა თანამშრომელმა საქმე ისე როგორც მე მინდოდა და ძალიან გაუბრაზდი. უნდა გაბრაზდე, კი არავინ არ გეუბნება რომ არ გაბრაზდე. თავარია რომ გააცნობიერო და სახელი დაარქვა, რომ აი მე გავბრაზდი. და მოდი ახლა მივიღებ გადაწყვეტილებას, ეს ბრაზი მე როგორ გავაზიარო. ზოგმა შეიძლება
ეს ყვირილით გამოხატოს, ზოგმა შეიძლება კონსტრუქციული საუბრით გამოხატოს, ზოგმა შეიძლება იგნორით გამოხატოს. მაგრამ ეს გადაწყვეტილება უკვე გაცნობიერებული გადაწყვეტილება. და კომპანიის ჭრილში არის ალბათ რა სწორი ფორმები, არასწორი ფორმები და აი სადეშლებად ხოლმე ლიდერებს ამ ემოციური ინტელექტში ყველაზე ხშირად რა ჩავარდნები სად აქვს ან აი თუ ხედავ ამჩნევ რომ აი რაღაცა ესე იქცევან ამას აკეთებს ლიდერი და ამას აშკარად სამუშაო აქვს ემოციურ ინტელექტზე. ეგეთი გამომჟღავნებული ისინი არის? არის, როდესაც უხეშობს ადამიანი და ეს პრაქტიკაში ძალიან ხშირად ხდება. არის, როდესაც არ გისმენს და აი თვითონ მიყავს მთლიანი საუბარი, აი არც გაიგო, რა მოგივიდა, რა დაგემართა, რატომ მოხდა ეს ყველაფერი და ეს ხშირად არის. მაგრამ კარგ კომპანიას პროცესები აქვს გაწერილი. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე პროცესით უნდა ვიმოძრავ და არ გადაუხე. უბრალოდ პროცესმა მე შეიძლება ზურგი გამიმაგროს და ვიცოდე, რომ მოდი მე ამას უკავშირი, აი მოდი ჯობია ამ სტრუქტურის მიხედვით მივცე. სადღაც წერია, რომ ესე უნდა გაეკეთებინა საქმე, არ გააკეთა და მე მაგალითად არგუმენტად მოვიყვან პროცესს, რომ ადამიანი არ შევაფასო პიროვნულად. პიროვნება კი არ შევაფასო, მისი ქცევა და მონაცემი შევაფასო, ხო? და კარგი ლიდერი ამას ყველაფერს ითვალისწინებს, ხო? უსმენს ჯერ ადამიანს, რა თქმა უნდა, რომ გაიგოს რა მოხდა და რატომ მოხდა და მერე უკვე ასე ვთქვათ, კონსტრუქციულად უბრუნებს უკავშირს ისე, რომ იფიქროს რომ მეორე ადამიანი წყობიდან არ გამოიყვანოს. ხო? გაუფრთხილდეს მის ემოციურ მდგომარეობას. აი მე რომ შენ მოგცე უკავშირი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ უარყოფითი უკავშირი არ უნდა მივცეთ. რა თქმა უნდა მივცეთ. უბრალოდ ისე უნდა გითხრა მე შენ ეს ყველაფერი, რომ ემოციურად დისბალანსი არ გამოვიწვიო. აი წარმოიდგინე, მოვედი, საყვედური გითხარი, უხეშად გითხარი და შენ აღელდი. აღელვებული როგორ მისმენ? აღელვებული როგორ გისმენ? ვიცი, ალბათ რაღაცა ისეთ სიტყვებს ვიჭერ, რაც არ მსიამოვნებს რაღაცაზე, რაც გამაბრაზებს, უფრო ეგეთ სიტყვებზე ფოკუსირდები, მაგ დროს გეკეტება, ხო, ალბათ ფოკუსი და უფრო აი ნახევარს ალბათ ვერც იგებ, რას გეუბნება ის ადამიანი. მე თუ არ მაქვს დალაგებული ეს ჩემი ემოციები და მშვიდად არ გისმენ, ცივი დიდი ალბათობა რომ საერთოდ სხვა რაღაცა გავიგო, რასაც მეუბნები. კი. ანუ ადამიანი რა არის? ერთი დიდი ემოცია. ასე ვერ გაყოფ 5 ნაწილად, 6 ნაწილად და ეს მნიშვნელოვანია, რომ მე სწორი მომენტი შევარჩიო და სწორად დავიწყო ადამიანთან საუბარი და ამას ძალიან დიდი ძალის ხმევა უნდა. არ არის მარტო, იმიტომ რომ ჩვენც ადამიანები ვართ და ხანდახან ჩვენი ემოციური ფონიც არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს. თუმცა ლიდერს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს. და აი თავიდან ახსენე, რომ გაცნობიერებული უნდა იყოს თუნდაც ეს ბრაზის გამოხატვის რომ ფორმას ვირჩევდა. ამ შემთხვევაში მე თუ კარგად ვაცნობიერებ, რომ ეს ჩემი ბრაზის ან უხეშობა გაცნობიერებული არის და ესე მინდა რომ გამოვხატო. ესეთ ადამიანს შეიძლება მაინც დავარქვათ, რომ აქვს მაღალი ემოციური ინტელექტი, აცნობიერებს, რომ ესე ბრაზობს, მაგრამ სპეციალურად მაინც ესე ცუდ ფორმას ირჩევს თავისი ემოციის გამოხატვის. მან გააცნობიერა, გადაწყვიტა როგორ მოქცეულიყო და შემდეგ პასუხისმგებლობაც თუ აიღო შედეგებზე და ამ საქციელზე. ეს გაცნობიერებულად აქვს გაკეთებული. ოკეი. ანუ ემოციური ინტელექტი ხშირად ცოტა არ არის აღქმული ის რეალობა, რასაც ეს თემა მოიცავს. ხო, ეს არ არის რომ დავხვდა ემოცია, გამოვხატო და რა ვიცი, სახე დავიხოკო, არა. ეს არის რომ გააცნობიერო პირველ რიგში ეს ემოციები და შემდეგ როგორც გაწყობს და რაზეც იღებს პასუხისმგებლობას, ინფორმით გამოხატო, ხო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი მიმართულია იმისაკენ, რომ გქონდეს უკეთესი ურთიერთობები. იყო ნდობით აღჭურვილი ადამიანი და შენ თვითონ პირველ რიგში იყო შენი თავის ლიდერი. აი მე უკვე სხვების ლიდერიც. აი მითებით და ასე ვთქვათ, რაღაცა ცრუ წარმოდგენებით საინტერესო ემოციური ინტელექტზე, იმიტომ რომ
ბევრ რაღაცა მარტო ძალიან ზედაპირულად უყურებ და რაღაც ხშირად გონია, რომ არ ვიცი, გაიცვეთილი ფრაზაც ალბათ ამიტოა ის, რომ გონია, რომ აი ემოციური ინტელექტი რაღაც, აი, კაი, გავიცანე, ვიცი, რომ გავბრაზდ და რაღაც ძალიან ზედაპირულად უყურებს და ამ ხრივ, არ ვიცი, ალბათ ესეც ცალკე კიდე ერთი პოდკასტის კი, ნამდვილად პოდკასტის ამბავი არის და ორით გამოგვივიდა, მაგრამ აი ყველაზე ესეთი რა გსმენია შენ, ვისთანაც გიმუშავია, როგორ უყურებენ, რა არის ყველაზე გავრცელებული შეცდომა, რასაც უშვებენ ამაზე ფიქრის დროს. ხო, ნუ როგორც თქვი, ხანდახან რუტინაში ჩაკარგვა და მარტო ციფრებზე ორიენტირება, ეს არ გამოგვადგება, იმიტომ რომ იმ ციფრს ქმნის ადამიანი, იმ მოგებას ქმნის ადამიანი და ამიტომ პატივისცემაზე დაფუძნებული ურთიერთობა არის ამ შედეგის მომტანი და მეორე, რომ ემოციური ინტელექტი თურმე ყველაზე მნიშვნელოვანი ყოფილა და მარტო ემოციებზე ვიზრუნოთ, ესეც არ გამოგვადგება და შენ როგორც თქვი თავიდან რომ აი ბალანსს ვეძებ, ხან იმას ვიყენებ, ხან ამას ვიყენებ, აი ზუსტად ეს ბალანსი და ოქროს შუალედი შეიძლება ითქვას რომ არის ამოსავალი წერტილი. და პირველად ეხლა ვის ლიდერებს ვისაც უნდა რომ ეხლა მოგვისმინა და ფიქრობს რომ გასაუმჯობესებელი აქვს აი პირველი ან ნებისმიერ არა მარტო ლიდერს პრინციპში რას ურჩევდი რისი გაკეთება შეუძლიათ საიდან შეუძლიათ დაიწყონ ემოციური ინტელექტის ამაღლება და ასე ვარჯიში ცნობის მოყვარეობით რაც უფრო ცნობის მოყვარე ხარ ადამიანი რა ხდება შენში რა ხდება შენ გარშემო რაც უფრო მეტად აკვირდები სიტუაციას შინ თუ გარეთ, ხო? მით უფრო მეტ კითხვას დაუსვამ შენ თავს და სადაც კითხვა დაისმის, იქ პასუხებიც მოდის, ხო? ეს ცნობის მოყვარეობა ძალიან კარგი რამ არის და ემოციური ინტელექტის შემადგენელი ნაწილია მნიშვნელოვანი და როგორც ვიცი, ცალკე კომპონენტად არის უკვე გამოტანილი ცნობის მოყვარეობა და საიდან ვიცი ჩემი შვილი გასაუბრებაზე რო გადიოდა, საზღვარგარეთ ცხოვრობს მაგისტრატურა იქ დაამთავრა. გაუზომეს ზუსტად ცნობის მოყვარეობა სათქონდა. არანაირი გამოცდილება, არავის არაფერი არ დაუსვამს გამოცდილების შესახებ. ნუ განათლება ახლა იქ ძალიან ისეთი ნათელი იყო. ცნობის მოყვარეობის უნარი გაუზომეს. რა საინტერესოა და როგორ ნეტა საინტერესოა. ბევრი რაც დიდი იყო თუ იცი ზუსტად რა თქმა უნდა. აი მაგალითად შემიძლია კითხო რა არის შენი ჰობი? რამდენს ჩამოთვლი? რამდენიმეს ძირითადად რაღაცა სპორტის სახეობები, არ ვიცი, კითხვა თუ ითვლება კიდე ხობათ. არ ვიცი, ეგეთი რაღაცები. აი ერთ-ერთი კითხვა არის ეს და შენი აზრით რაზე მიუთითებს ეს კითხვა? რამდენად მრავალფეროვანი ხარ შენს ჰობებში და თუ ერთი ჰობი გაქვს, ესე იგი იმის იქით აღარ იხედები და ერთი რაღაცით დაგმაყოფილდი და აბა სხვა რამაშიც ვცადო ჩემი თავი, ეგ არ გაინტერესებს და მე მაგხრივ არ ვიცი, ბევრი რაღაც მაქვს და ცნობის მოყვარეობა არის ეგ თუ აი ეს რაღაცა, არ ვიცი, მიდების ამბავი, ეგ კიდე სხვა საქმეა. ანუ ბევრი რამ გაინტერესებს ადამიანს და დამოგზაურობ, ხო? აქეთ იქით კიდევ აი ესეთი კითხვებიც ხო არის, სად ხედავ შენ თავს თქვა 5 წელიწადში. თითქოს ეს გაცვეთილი კითხვები, მაგრამ ძალიან დიდი სიღრმე აქვს ამ ყველაფერს. ეგ კითხვა მომწონს, იმიტომ რომ გეუბნება ადამიანი სადამდე იყურება, რას ფიქრობს და საკუთარი თავი, საკუთარი უნარები და შესაძლებლობები როგორ წარმოუდგენია, ხო? და ამის მიხედვით მე რასაც მიაღწევს 5 წელში, რაღაც იმის გათვალს გეუბნება და ჩემი აზრით ეგ კარგი კითხვა არის და საჭირო. აი თუნდაც ესეთი კითხვა, რომ რა იცი ჩვენი კომპანიის შესახებ? ეგეც იმ ცნობის მოყვარეობის ფარგლებში იზრდება. როგორ ფიქრობ? ხო, კი, რატომაც არა. მაგრამ ეგ ისეთი კითხვა არის, რომ ეხლა ძირითადად ყველა დამსაქმებელი მაინც უსვამს არა იმ გაგებით, რასაც ალბათ ცნობის მოყვარეობის გაზომოქვია, მაგრამ ის თუ მოტივაცია და თუ მოინდომა და მოიმზადა, ჩემი აზრით უფრო მაგას აფასებს რა. მოინდომა, მოემზადა, მოიკვლია, ჩახედა, რას აკეთებ, როგორ აკეთებ, რატომ აკეთებ, ანუ და ვიცი, მე
გასაუბრებებზე ხშირად მიწევდა ხოლმე მონაწილეობის მიღება და ძალიან ხშირად კომპანიას მხოლოდ სახელით შემოიფარგლებოდნენ ხოლმე ადამიანები და about me სექცია. ხო? ბატონო, ხო, ეგეც ის არის რა ძალიან. ნუ ეს ძალიან მარტივი მაგალითები მოვიყვანე, თუმცა არის ბევრი ისეთი კითხვა, რომელიც კარგად დაგანახებს ამ ადამიანის, აი აზროვნების არეალს. თუნდაც რამდენად ოპტიმისტურად უყურებს მომავალს, რამდენად აინტერესებს წინსვლა, რა სფეროში აინტერესებს წინსვლა, როგორ ხედავს ამ წინსვლას. ან ესეთი კითხვებიც ხო არის, რა შენ განსხვავებულად რას გააკეთებდი? სცენარებს რო გიტებენ რაღაც კონკრეტულს და შენი ანალიტიკური აზროვნებით რო უნდა შესთავაზო. გამოსავალი. ერთ-ერთ გასაუბრებაზე სულ ეგეთი კითხვები მკითხეს რა. იმ პროფესიულ საქმეს ძირითადად იმაზე იყო ორი კითხვა და იმის იქით იყო ერთი 10-15 კითხვა, ასე მეგონა რომ რაღაცა მათ კოუჩი მიზის და ჩემ თავში მამოგზაურებს და ძალიან გამიკვირდა ეგ გამოცდილება, მაგრამ ეხლა ხვდები ხო იმას რაც გულისხმობ რა. ძალიან უცნაური და საინტერესო გამოცდილებაც იყო. კარგი, შორს რო არ წავიდეთ, შენს პოდკასტში, Shift podcast. ბევრს საუბრობ ასევე წიგნებზე. საკმაოდ ცნობილ და პოპულარულ და ჩემი აზრით, ჩემს საყვარელ წიგნებზეც და ძალიან გამოსადეგ წიგნებზე. იმ ლიდერებს ან ჩვენს მსმენელებს, აი თუნდაც ემოციური ინტელექტის სამუშაოდ რა წიგნს ურჩევდი და მით უმეტეს თუ განხილული გაქვს ის წიგნი უკვე შენს ერთ-ერთ ეპიზოდში, პირდაპირ ურჩიოთ ეგიც. ხო, ეს წიგნების თემა საყვარელი თემაა ჩემთვის, იმიტომ რომ უკვე, რა ვიცი, თითქმის 15 წელია ამ ტრენინგების სფეროში ვარ და ძალიან ბევრ გუნდთან მიმუშავია, თუ ემოციური ინტელექტზე, თუ კომუნიკაციაზე და ასე შემდეგ და ამ წიგნებს, როდესაც ვკითხულობდი ხოლმე, ახალ ტრენინგ მოდულს ვნიდი და მე ვიფიქრე, რომ ბარემ ჩავწერ პოდკასტს, ქართულად არ არის ასეთი პოდკასტი, რომელიც პროფესიულ წიგნებს მიმოიხილავს და მე მგონია, რომ ძალიან სასარგებლო ამბავია ეს, რომ ყველას არ აქვს ის ფუფუნება, რომ ამხელა წიგნები წაიკითხოს და პატარა მიმოხილვას მაინც მოისმენს და მნიშვნელოვანი იდეებს, რაც ამ წიგნებში არის განვითარებული, თავისთვის წაიღებს. და შემკითხე, რა წიგნს, ყველა წიგნს ურჩევ, რომ წაიკითხოს აბსოლუტურად, თუმცა ლიდერებს პირველ რიგში ურჩევდი, think again. ისევ იფიქრე, ქართულად არ ვიცი როგორ არის, კიდევ დაფიქრდი, ხო, კიდევ დაფიქრდი, აი ამ წიგნს აუცილებლად ურჩევდი და ვეტყოდი, რომ ეს წიგნი აღმოაჩენინებს ახალ პოტენციალს. საკუთარ თავებში აღმოაჩენინებს ახალ პოტენციალს, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ყოველთვის დასწავლილი გვაქვს ადამიანებს, რომ პროცესი ამას მეუბნება, სტერეოტიპი ამას მეუბნება, ეს ასე ვისწავლე, ეს ასე უნდა გავაკეთო და აი ეს წიგნი არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ ამოატრიალე ყველაფერი, რაც იცოდი, დაივიწყე და აი ხა მოდი სულ სხვანაირად გააკეთე რა. ამ წიგნს ურჩევდი და ვინც არ არის ჯერ ლიდერის პოზიციაზე, იკიგაის ურჩევდი აუცილებლად, რომ მოусმინონ და წაიკითხო. კი, ჩემი აზრით საკმაოდ კარგი და საინტერესო რჩევებია და ჩემგანაც რეკომენდაცია ამ წიგნებს. მოდი კითხავ რა, შენი საყვარელი წიგნი რომელია? ვარ ვიცი, ძალიან რთული კითხვაა შენთვის ეგ. ძალიან დასაფიქრებელია. ამ მიმართულებით, ხო? აი ამ პროფესიული და პიროვნული ზრდის მიმართულებით. სხვადასხვა ძალიან დიდი ის მაქვს ხოლმე კამათი, როცა ვამბობ, რომ ეს წიგნი არის, ერთ-ერთი ალბათ ფავორიტი არა, მაგრამ აი საკუთარი თავის გაცნობა გაანალიზებაში ატომური ჩვევები ძალიან დამეხმარა თავის დროზე წლების წინ რა. იმიტომ რომ ცოტა მიმახვედრა ჩემი გარემო, ჩემი ისე რამდენად დამოკიდებულია და რამდენად განსაზღვრავს ჩემს ყოველდღიურ თუ რაღაცა ჩვევებს, თვისებებს და იმის მერე რა წავიკითხე, ვისწავლე უბრალოდ ის წიგნი, არა წავიკითხე, ბევრი რაღაცა შევცვალე რა. თუნდაც ჩემი გარემო და ამ ხრივ მე ის რაც რისი გადაჩევას მინდოდა მართლმარტივად გადავეჩვიე და რაც შეიძლება ესეც წიგნებზე სულ ის არის ხოლმე რომ აი რაც მარტივია ეს ხო ვიცით უკვე აი ეს ძალიან გაწელილი თითქოს ისა ეს მაგრამ ხო რეალურად ერთი რაღაცას თუ წაიღე ესეთი წიგნებიდან ჩემი აზრით ღირდა იმის წაკითხვა 100%-ით რა ამიტომ
ძალიან მივესალმები ესეთ წიგნებს და აი სანამ დავიწყებდით ჩაწერას, იქაც მოახსენეთ Think and Grow Rich და ფანტასტიკური წიგნი და ისტორიაში გამოცდილი და უამრავი ლიდერისგან რეკომენდებული წიგნი და ჩემთვისაც ამ ხრივ რაც მენტალიტეტის და ზუსტად იმ მიზნებისკენ სწრაფვის ხრივ ძალიან საინტერესო წიგნი არის და ძალიან გამოსადეგი. მათ შორის მატერიალიზაცია, ვიზუალიზაციასაც ძალიან ეხმარება. მატერიალიზაცია, ვიზუალიზაცია, ატომური ჩვევები, მინდა გითხრა, რომ ჩემი საყვარელი წიგნია და წავიკითხე, ვისი ამოვნე და მე ორჯერ მოვუსმინე. აქ საცობებში რო ვიდექი ხომე სამსახურიდან სახლამდე, საბას აპლიკაცია მქონდა ჩამოტვირთული და ყველა აუდიო წიგნი მოვისმინე აბსოლუტურად და ატომურ ჩვევებს ორჯერ მოვუსმინე, იმდენი მნიშვნელოვანი დეტალია იქ. თან ისტორიებით, რეალური ისტორიებით გამდიდრებული და არ არის აუცილებელი რომ იყო ვიღაცა გამოჩენილი ადამიანი, ძალიან ჩვეულებრივ, მოკვდავ ადამიანებსაც ზუსტად შეგვიძლია ეს რევოლუციური ტრანსფორმაცია მოვახდინოთ საკუთარ თავებში, როდესაც უბრალოდ დავფიქრდებით. შენ თქვი რომ არის ესეთი გამოხმაურება, რომ ეს ყველაფერი ვიცით. კი ბატონო, ვიცით, მაგრამ რას ვაკეთებთ? ხო, მუღამიც ეგ არის ესეთი წიგნების, რომ გახსენებს და კიდევ ერთხელ განახებს. აი ხა რამდენჯერ ყოლია მეგობარი, რომელიც გეუბნება, რომ აი შენც კი იცი, რომ ესე გრძნობ თავს და ეს უნდა გააკეთო, მაგრამ მეგობარი გეუბნება იმას და მე უფრო სხვა კუთხით ხედავ და ესეც ეს რაღაცა ნაცადი რაც არის ცხოვრებაში გამოვლილი გამოცდილება, კიდევ ერთხელ წინ გიდებს ვიღაცა ამას რა. აი ემოციური ინტელექტთან ჩემი აზრით ძალიან კარგი კავშირია ეს მეილ გიბსონის Let Them Theory, რაც ასევე თვითონ წიგნი ისეთი არის, რომ თითქოს ყველაფერი იცი და ძალიან რაღაც ისეთი წიგნი არის, არაფერს არ გეუბნება, მაგრამ პატარ-პატარა ნიუანსებით ძალიან გახვედრებს ეს შენი ემოციები, სხვისგან მოდის, შენგან მოდის, როგორ უნდა მართო და ძალიან საინტერესო. სანამ დასრულებისკენ მივდივართ და იმასაც გთხოვ ბარემ, რომ ურჩიო ადამიანებს, ვისაც სურს გახდეს ორგანიზაციული კოუჩი, მაგალითად, როგორ შეუძლიათ ეს გააკეთონ, რაღაცა ცოტა ის რომ მივცეთ რა, თუ უდმე სურს. საკმაოდ გრძელი გზა და საპასუხისმგებლო გზა, იმიტომ რომ ადამიანთან და მის ფსიქიკასთან გაქვს ურთიერთობა, ხო? აი, ვისაც უყვარს აი ამ პროცესში მონაწილეობა, ოღონდ პასუხისმგებლობა რო აიღოს და მზად არის რომ მთელი ცხოვრება ისწავლოს, მათთვის იქნება ეს პროფესია, ხო? იმიტომ რომ არ არის მარტივი სხვა ადამიანის ტყავში შეძრომა. ეს მთელი როგორ გითხრა, სულით ხორცამდე პროცესში ხარ და კეთილი სურვილებით. და ამ დროს შენი ყველანაირი აზრი, შენი კომპეტენტურობა კონკრეტული საკითხების მიმართ ეს ყველაფერი ჩახსნილია. იმიტომ რომ შენ იმ ადამიანს ენდობი, იმ ადამიანს მიყვები და მას ეხმარები საკუთარი თავის აღმოჩენაში და აქ შენი კომპეტენციები და შენი გამოცდილებები არაფერ შუაში არ არის. აი ამის ჩახსნაც, ვისაც შეუძლია, კარგად გაუძღობა ამ საქმიანობას. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა მივხვდი რომ იქ მელ რობინსის მაგირად მელ გიბსონი თქვი. წიგნის ავტორად. გამიცინა, მაგრამ ხა, ეს იქით იყოს. მადლობა, რომ გვესტუმრე, ძალიან საინტერესო იყო და სამომავლო პოდკასტების თემებიც მე მგონი საკმაოდ ბევრი დაგვიგროვდა ამ საუბარში და იდეები საკმაოდ ბევრი მოვიდა. ამიტომ დიდი სიამოვნებით შეგვიძლია კიდევ ჩავწეროთ სხვა ეპიზოდებიც. ჩავწეროთ აუცილებლად და ძალიან დიდი მადლობა შენ და ისიც შეგვიძლია ჩვენს შიდა მსმენელს გავაცნოთ, რამდენი კარგი რესურსი და ინსტრუმენტი არსებობს ორგანიზაციაში, რის გამოყენებაც შეუძლიათ რომ იყვნენ უფრო ლაღები, თავისუფლები, კრეატიულები და წარმატებულები. მადლობა და თქვენ დროებით გემშვიდობებით.